აწარმოე საქართველოს შესახებ ალბათ თქვენთვის უმეტესობისთვის ცნობილია, თუმცა მათთვის, ვისაც ამ სააგენტოს შესახებ ჯერ კიდევ არ სმენია, შეგახსენებთ, რომ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო აწარმოე საქართველოში ეს არის დაწესებულება, რომლებიც ზრუნავენ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე, ასევე ექსპორტის ხელშეწყობაზე და ინვესტიციების მოზიდვაზე. ეს სამი მიმართულება, რომელიც ერთმანეთთან ჯაჭვურად დაკავშირებულია. ცხადია, ამ თემასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ ჩვენი სტუმარი, ბატონი მიხეილ ხიდურელი, რომელიც სააგენტოს ხელმძღვანელი გახლავთ. ილამშვიდობისა, მადლობა. ყოველთვის გვიხარია ჩვენთან რომ მოდიხარ სტუმრად. მოგზაანებისთვის. მოდით რომ შევაჯამოთ რაღაც შეჯამების თემა არის დღეს ალბათ თქვენი სააგენტოსი, ესე გადავწყვიტეთ მე და თქვენ და 2018 წლის მთავარი ასპექტები რომ გამოვარჩიოთ თქვენი შეფასებით რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი სააგენტოსთვის 2018 წელს. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა უკვე 2019 წელს მოწვევისთვის და მინდა რომ მთელ საქართველოს უსულო საუკეთესო 2019 წელი. 2018 წლის შეჯამებას ალბათ ყველაზე კარგი იქნებოდა რომ დაგვეწყო ჩვენ პარიზში ევრაზიის კვირეულზე OECD-ს, ანუ ეს არის ორგანიზაცია, ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია, რომელმაც საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის სტრატეგიის შესრულების კუთხით დაასახელა როგორც სანიმუშო ქვეყანა და ასევე ჩვენი სააგენტო აწარმოე საქართველოში დასახელებული იქნა როგორც სანიმუშო ქვეყანა, სანიმუშო სააგენტო აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალურ აზიის ქვეყნებს შორის იმ ყველა პროგრამის გათვალისწინებით, რა პროგრამები ჩვენ გვაქვს. ეს არის ჩვენთვის ორი მიმართულებით კარგი, ერთი რომ გვაძლევს სტიმულს, იმიტომ რომ ესეთი აღიარება ნიშნავს იმას, რომ ჩვენი პროგრამები არის ეფექტური პროგრამები და მეორე ამ შეხვედრის ამ კვირეულის შემდეგ ჩვენ ფაქტურად ძალიან აქტიურად მოდიან ჩვენთან ის ქვეყნები, განვითარებადი ქვეყნები, რომლებიც ეხა ანვითარებენ ამ მიმართულებას და ჩვენ მათ უფორმებს მემორანდუმებს და კი ბატონო, მემორანდუმებს უფორმებს და უესაუბრებით უკვე როგორ განახორციელონ ეს ახალი პროგრამები, რაც ძალიან სასიამოვნო ფაქტია, როდესაც შენი ქვეყანა სხვას ასწავლი რაღაც მიმართულებით როგორ მოიქცეს. ეხლა რატო იყო განპირობებული ეს წარმატება და ეს ყველა აღიარება რო ციფრებში გადავიყვანოთ? დავიწყებ ბიზნეს განვითარების მიმართულებით, სადაც გვაქვს პროგრამა აწარმოე საქართველოში, ეს არის სუბსიდირების პროგრამა, სადაც კიდევ ერთხელ განუმარტავ საზოგადოებას, იმიტომ რომ ამაზე სულ არის ხოლმე კითხვები, ეს არის ინდუსტრიული პროგრამა, სადაც ფინანსდება წარმოებები. ოღონდ გადაწყვეტილებას იღებს ბანკი, ანუ ბანკში მიდის ინვესტორი ბიზნეს გეგმით, ბანკი უმტკიცებს ეს და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება სესხის საპროცენტო განაკვეთის 10% ერთეულით სუბსიდირება ჩვენს მიერ. ამ მიმართულებით არის 10%-იანი ზრდა წინა წელთან დაკავშირებით, რაც ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ნიშნავს 10%-ით მეტი საწარმო გაიხსნება უკვე 2019 წელს, ასევე მეორე პროგრამა უმასპინძლე საქართველოში, აქ აქვს 55%-იანი ზრდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს ნიშნავს რომ უფრო მეტი სასტუმრო გაიხსნება და ეს არის ალბათ ძალიან დროული იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ვხედავთ თუ რამდენი საერთაშორისო ვიზიტორი შემოდის ყოველწლიურად ჩვენ ქვეყანაში და 55%-იანი ზრდა სასტუმროების შენებლობის კუთხით იქნება დამატებითი ესე ვთქვათ ოთახების რაოდენობა და დამატებითი ტურისტული ინფრასტრუქტურა იმ ვიზიტორებისთვის, რომლებიც საქართველოს ჩამოვლენ და რა თქმა უნდა ჩვენი მიკროგრანტების პროგრამა, სადაც 900-ზე მეტი ახალი ბენეფიციარი ყავს უკვე წელს, ეს ნიშნავს იმას, რომ რეგიონების მასშტაბით კიდევ დამატებითი ბიზნესები შეიქმნება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს ადამიანები აღარ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ წამოვიდნენ დედაქალაქში და დარჩენ იქ, სადაც ცხოვრობენ და საქმიანობენ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი კუთხით და მათ შორის ამ მიგრაციის შეწყვეტის კუთხით. მეორე მიმართულება ეს არის, რა თქმა უნდა, ინვესტიციების მოზიდვა და აქ ჩვენ 56 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის მოზიდვა განხორციელდა 2018 წელს და 196 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციებზე მიდის დასკვნით ეტაპზე უკვე მოლაპარაკებები. თქვენ ახსენეთ ბოდიში გაწოდოთ თქვენ ახსენეთ სუბსიდირების თემა, რომელიც აწარმოე საქართველოს ერთ-ერთი ძირითადი ნაწილია ბანკის პროცენტში სუბსიდირება სახელმწიფოს მხრიდან. მე მყოფილ ვარ სხვადასხვა საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების, სხვადასხვა ექსპერტებთან მქონია თქვა საუბარი ამაზე და იყო რამოდენიმე ექსპერტი, რომელიც ცოტა სკეპტიკურად უყურებდა სუბსიდირების ესე გრძელვადიანი პერსპექტივით განხილვას და რაღაცნაირად სანამ ეს შემუშავდებოდა, ამბობდნენ რომ ეს მართლა ასე იქნება. ჩემი კითხვა ასეთია, რამდენად მდგრადია ეს, რამდენად გრძელვადიანი იქნება სესხში პროცენტის სუბსიდირება? კი ბატონო, 2 წლიანი არის ეს სუბსიდირების მექანიზმი და გათვლა არის რომ 2 წლის მერე უკვე ბიზნესმა უკვე თვითნებურად და თავის უნდა შეძლოს განვითარება. ჩვენ კომპანია ბიდეოს დაუკვეთეთ ეფექტიანობის შეფასება ამ პროგრამის და ფაქტურად დეკემბერში პირველადი შედეგები დაიდო და მარტში უკვე რეკომენდაციები იქნება გაცემული. კვლევა აჩვენებს, რომ პროგრამა რა თქმა უნდა წარმატებული არის.
თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას სუიძახი, რომ ყველანაირი პროგრამა ისევე როგორც ეკონომიკა და ბიზნესი ზოგადად არის სოციალური ორგანიზმი და იმ შემთხვევაში, როდესაც ამდენიმე წელი გადის, აუცილებლად უნდა მოხდეს გადახედვა, ხარვეზების გამოსწორება, რაღაც მიმართულებით თუ მეტი პოტენციალია, მეტი ამ კომპონენტის დამატება, შესაბამისად ეს ბიზნესები ფაქტიურად 90% ამ ბიზნესების არის ცოცხალი, ეკონომიკაში აქვს საკმაოდ დიდი გავლენა, არის გავლენა მშპ-ში დაახლოებით 0.15%-ზე იყო ლაპარაკი. ამის შესახებ ჩვენ უკვე მარტში გვექნება საბოლოო დიდი ესე ვთქვათ შეხვედრა მედიასთან, სადაც გავაცნობთ, იმიტომ რომ ეს კითხვები მუდამ არსებობს, თუმცა ამ პროგრამამ შემიძლია თამამად თქვა, რომ ბიძგი მიცა დაახლოებით 400-მდე საწარმოს გახსნას და დაასაქმა 16,000 ადამიანი. რაც ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა ამას ეკონომიკისთვის აქვს ძალიან დიდი სარგებელი და საქმდება ძალიან ბევრი ადამიანი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მუდმივად მუშაობთ იმაზე, რომ შევხედოთ და ვისწავლოთ გაკვეთილები, რაც გვანახა წინა წლებიდან და ეს ყველაფერი გავაუმჯობესოთ. ექსპორტის განვითარებაზე რო ვისაუბროთ, რომლის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი თქვენი სერვისიც ერთ-ერთი ძირითადი არის საერთაშორისო სავაჭრო გამოფენებში მონაწილეობა ქართული კომპანიების მიერ და მხარდაჭერა მათი. ერთ-ერთი დიდი გამოფენა მახსოვს თქვენი ბოლო სტუმრობის დროს ეს იყო ჩინეთიდან დაბრუნებული, თქვენ ძალიან ისეთი აღფრთოვანებული იყავით იმ წარმატებებით, იმ კონტრაქტებით, რომელსაც ხელი მოეწერა. და მოდით ორი მხრიდან რომ გავიხილოთ, ესეთი კონტრაქტების ის მხარე, რომელიც უცხოური მხარე, რომელიც აწერს ქართულ კომპანიასთან ხელშეკრულებას ხელს, რამდენად მდგრადია ეს. ხშირად ყოფილა მეც მქონია შემთხვევა, რომ შეთანხმება განხორციელებულა, შემდეგ რაღაცა პერიოდის შემდეგ ეს შეწყვეტილა გარკვეული მიზეზის გამო და მეორე მხარეს შევხედოთ ქართული კომპანიების მზაობა რამდენად დიდია. იმ მომენტში რაღაც იმპულსურად ყველას უნდა ხელშეკრულებას ხელი მოაწეროს, მაგრამ რამდენად არიან მზად რეალურად რომ ეს ხელშეკრულება გაახსნას. ამის ყველაზე კარგი პასუხი არის ალბათ ერთი პირველ კითხვას რო პასუხო, რომ ჩინეთს თუ ავიღეთ, ჯამში 30 მილიონი ამერიკული დოლარის ექსპორტის სტიმულირება მოხდა წელს, ამაში შედის რა თქმა უნდა შანხაის და ლომის წვლილი აქვს შანხაის გამოფენას, სადაც 20 მილიონამდე ხელშეკრულებები და შეთანხმებები შანხაიზე წამოვიდა. ჩინეთთან ურთიერთობა ბოლო წლების განმავლობაში და განსაკუთრებით წელს და კულმინაციას მიაღწია, ძალიან დათბა ეს ურთიერთობა, მოგეხსენებათ პოლიტიკური ესე ვთქვათ, ამინდი როგორი არის ჩინეთში და რას ნიშნავს მათთვის მათი პრეზიდენტის ერთ-ერთი ქვეყნის პავილიონზე მისვლა და კიდევ ერთხელ დადასტურება მის, რომ საქართველო არის ჩვენი ძალიან ძლიერი ეკონომიკური და პოლიტიკური პარტნიორი. შესაბამისად, ამ ყველაფერმა ძალიან შეუწყო მდგრადობას ხელს, რაც შეეხება ქართული კომპანიების მზაობას, ჩვენ მხოლოდის კომპანიები მიყვავს, რომლებიც გადიან ჩვენთ ესე ვთქვათ ტესტირებას და ტესტირებას ვქვია, მზად არის თუ არა კომპანია ექსპორტისთვის, თუ მას არ აქვს საკმარისი წარმადობა, სტანდარტები და ასე შემდეგ, რომლის შემდეგაც ჩვენ დავწმუნდებით, რომ მას შეიძლება მდგრადი მიწოდება პროდუქციის, სხვა შემთხვევაში ჩვენ ესეთი კომპანიები არ მიყვავს. შესაბამისად, ის კომპანიები, ვიზეც ეხლა გვაქვს საუბარი, ეს არიან საკმაოდ საშუალოზე დიდი და მსხვილი კომპანიები, რომლებმაც გააფორმეს შეთანხმებები ჩინურ მხარესთან. ეს არ იქნება ერთჯერადი გარწმუნებთ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე მარტში ქალაქ ცინტაოში ხსნით ოფიციალურ წარმომადგენლობას, სადაც 500 კვადრატული მეტრის A-კლასის ბიზნეს ცენტრს გვაძლევენ აბსოლუტურად უფასოდ და გვთავაზობენ აბსოლუტურად უფასოდ და იქ უკვე რამდენიმე ქვეყანა, მაგალითად სერბეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი ოპერირებენ და ჩვენ ისინი რომ გამოვკითხეთ, ძალიან წარმატებულად მიდის მუშაობა. 500 კვადრატულ მეტრში გვეყოლება ჩვენი წარმომადგენელი და ასევე წავიყვანთ რამდენ კომპანიასაც გვინდა რამდენიც დაეტევა, რომლებიც პერმანენტულად იმუშაობენ ამაზე. შესაბამისად, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩინეთის კარები კიდევ უფრო ფართოდ გაიღო. ამას ხელი შეუწყო ძალიან ბევრმა ფაქტორმა, თუმცა გამოუყოფთი ყველაზე მეტად პოლიტიკურმა ნდობამ ქვეყნისადმი, ეს არის ჩინური იმპორტიორი კომპანიებისთვის ყველაზე დიდი. მათ აქვთ პირდაპირი დავალება ჩინეთის პრეზიდენტისგან, რომ სადღაც 30 ტრილიონის იმპორტი უნდა განახორციელონ 10 წლის განმავლობაში. იმპორტი შესაბამისად ეს გვიღებს და ეს ერთს დავამატებდი ექსპორტის მიმართულებას, ძალიან საინტერესო შედეგები ჰქონდა ჩვენ მოდის კუთხით, ან ჩვენ ოდესაც 2018 წელს საფხულში წავიყვანეთ 7 დიზაინერი და მათ ჰქონდათ დაახლოებით სადღაც 250,000 ევრომდე ხელშეკრულებები, ჩვენ უკვე შემოდგომაზე გავაორმაგეთ რაოდენობა დიზაინერების და უკვე სადღაც 400,000 ევრომდე მოხდა. რაც ყველაზე სასიამოვნო არის, ამ ყველაფერში იკვეთება ტენდენცია, რომ კომპანიების რაოდენობა იზრდება, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ ექსპორტის რაოდენობა იზრდება. ყველა მიმართულებით, იქნება ეს მოდა თუ იქნება ეს საკუთრებასო. ბატონო მიხეილ, სამომავლო გეგმებთან ერთად ცხადია გვაინტერესებს 2019 წელს იგეგმება თუ არა ახალი საგრანტო პროგრამა
პროგრამები მცირე და საშუალო ბიზნესისთვის? საგრანტო პროგრამის ახალი კონცეფცია ფაქტურად დასრულებული გვაქვს, თუმცა მიდის კიდე რამდენიმე კომპონენტის შეცვლაზე მუშაობა. არ გავასწროთ ძალიან მოვლენს, ვიცით რომ თქვენ დიდ პრეზენტაციას გეიმოვთ. რა თქმა უნდა, საბოლოო თარიღს ვერ ვამბობთ, შესაბამისად ამაზე გვექნება ძალიან მალე რაღაც უფრო ნათელი სურათი და რა თქმა უნდა ვიცი რომ ძალიან დიდია ინტერესი საზოგადოების მხრიდან და ჩვენც ამ ყველაფერს ხედავთ, გზნობთ და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დახვეწილი იყოს შემდეგი პროგრამა და რო არ გამომჩეს ფილმების მიმართულება არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ესეც ინვესტიციაა და შესაბამისად ვცდილობ ხოლმე არ ვთქვა ხოლმე მეწარმეობასთან ერთად ვცდილობ თქვა ინვესტიციების შემდეგ. რეალურად იმუშავა ამ cash rebate მოდელმა? Cash rebate მოდელი უკვე მეორე წელია ძალიან წარმატებულად მუშაობს და სადაც 18-მდე პროექტია დაფინანსებული. ვიტყოდი რომ იმუშავა ჩვენმა ვიზიტმა ჰოლივუდში, სადაც Universal Studios ერთ-ერთმა ყველაზე ესე ვთქვათ აქტიურმა კომპანიამ, შვილობილმა კომპანიამ დაადასტურა რომ ჩამოვა სადღაც გაზაფხულზე და ასევე HBO-ს აღმასრულებელი მენეჯერები ჩამოვლენ რამდენიმე გაზაფხულზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები ფაქტობრივად თავის თვალით იხილავენ იმ ხელშესახებულ პირატესობებს, რაზეც ჩვენ მათ ვესაუბრებთ. და უკვე მიდის რამდენიმე ფილმთან ამის გარდა კიდე მიდის რამდენიმე ფილმთან ძალიან აქტიური თანამშრომლობა და მუშაობა. წლის განმავლობაში გვინდა რომ ფაქტობრივად აი ზაფხულამდე უკვე არა მარტო ესეთი ცნობილი ჰოლივუდის სტუდიოებიდან, არამედ რაღაც კერძო პროდიუსერებიც, რომლებიც ასევე ჰოლივუდში მოღვაწეობენ, ჩამოვიყვანოთ და ვანახოთ ის ლოკაციები, რაც საქართველოს გარშემო. მოკლედ თქვენთან ერთად ვამაყობთ და ძალიან გვიხარია თქვენი წარმატება. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ 2019-ში. მადლობა ამ და გისურვებთ ძალიან დიდ მომზადებას და მზაობას იმ გამოწვევებისთვის, რომელიც 2019 წელს შემოდის. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ბატონო. მადლობა თქვენ. მიხეილ